თავისუფალი დემოკრატები ხელისუფლებას ლარის კურსის დასარეგულირებლად კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას თავაზობენ. როგორც ირაკლი ალასანიამ საგანგებო პრეს კონფერენციაზე განაცხადა, პრობლემას არა მარტო ლარის კურსის ნაკლებ მყიდველუნარიანობა, არამედ ფასების მატებაც წარმოადგენს. მისი თქმით, ხელისუფლება არსებული ვითარების გარეფაქტორებზე გადაბრალებას აგრძელებს. ალასანიამ მთავრობას პრობლემის მოგვარებისთვის შემდეგი ნაბიჯების გადადგმისაკენ მოუწოდებს. ბიუროკრატიული ხარჯების შემცირება, მსოფლიო საფინანსო ინსტიტუტებს კომუნიკაციის გააქტიურება, ეროვნულ ბანკსა და მთავრობას შორის ნორმალური ურთიერთობის აღდგენა და საექსპორტო ბაზრის დივერსიფიცირება. მისივე თქმით, თავისუფალი დემოკრატებს აქვთ პრაგმატული გეგმა, თუ როგორ უნდა მოხდეს საგარეო ინვესტიციების მოზიდვა და შიდა ინვესტორების გაზრდა და აღნიშნულ გეგმას ოქტომბრის პირველ კვირაში წარმოადგენს. შეგახსენებთ, რომ ეროვნულმა ბანკმა 17 სექტემბერს ლარის ახალი გაცვლითი კურსი დააფიქსირა. 1 დოლარი შეძენა 2 ლარად და 53 ცენტად არის შესაძლებელი. თავრობა ასევე აგრძელებს ამ პრობლემების სხვა გარეფაქტორებზე გადაბრალებას, ვერ ხედავენ საკუთარ როლს, ან არა აქვთ უნარი იმოქმედონ და ამით კიდევ უფრო ამძიმებენ ვითარებას. ჩვენი გუნდი იანვრიდან აფრთხილებდა და მოუწოდებდა მთავრობას, რომ კონკრეტული ნაბიჯები გადაედგათ იმისათვის, რომ ეს ვითარება შემსუბუქებულიყო. მაგრამ თავისი ქმედებებით თუ უმოქმედობით ხედავთ, რომ ყოველდღიურად პროცესები მიდის გაუარესებისკენ. დაახლოებით 1 წელზე მეტია უკვე ხელი მოვაწერეთ ევროკავშირთან ეკონომიკური ურთიერთობის შეთანხმებას, განსაკუთრებით რომელიც ეხება სავაჭრო ურთიერთობებს ევროპასთან. ამ 1 წლის განმავლობაში არანაირი ძირეული ცვლილება არ მომხდარა იმ სტრატეგიაში, რომ რეალურად დავიწყოთ ბაზრის დივერსიფიკაცია და ჩვენი ბიზნესმენების და ასევე წარმოებლების სწორი ჩართვა ევროპის ბაზარზე, თუ როგორ უნდა გავიტანოთ ჩვენი პროდუქცია.